Eseguir, mesela bir video var, vamos ver şu an çamuratos. Da kavşi prot süt a i a t. Aras nişan olsa ayyati. Ayyati yaris. Çminda serili gibi magram ეს არის ყურანის სტრუქტურული ერთეული, რომელიც წარმოიშახება როგორც ლექსთა კონა, ანუ ლექსები, პატარა კუბლეტები როცა. აი ჩვენ როგორც იგივე ბიბლიაში მუხლები და ასე შემდეგ, ხო? აი ათები არაბულად ნიშნავს ნიშანს და სასწაულსაც. რომის აზრებში ინფორმაციაში იგულისხმება მოვლენაც, თაებრიობაც ადამიანის, წმინარების, ადამიანებისაც, რომელსაც ვქვიათ შემდეგში უკვე აიათოლები გავშიფროთ ახლა თითოეული მანქანა. თუ ეს არის ის ინფორმაცია, ბოდიში, თუ იმ შენობას, სადაც რომელსაც ახლა მეჩეთი და გაიცემოდა ინფორმაცია, და თუ მე გვასწავლი ყურანს, რომელიც არის ყურის ანი, ანუ ყურით მსმენელთა ყურძენი, ანუ მოსავლები, ღვთისმშობლები და მე მათ ვასწავლი ლექსად, ანუ რომელსაც პატარა კუბლეტები ჰქვია აიათი, მაგრამ ნახეთ განმარტება აიათი. პირველში რას თვალსაჩემია, რა თქმა უნდა, ეს არის აია, რომელიც მკვდარმაც კი იცის დღეს მსოფლიოში ეს ქვეყანა სად არის და დღეს ვინ წარმოადგენს ამ ქვეყნის შვილებს. რომლის შვილებიც ჩვენ ვართ კონკრეტულად, ხო? ქართველი, დღევანდელი. თი კიდე მარგალურად ნიშნავს წილს. აქ მეორე ბალანსში არის გადატანილი ყველაფერი, რომ აია არის იგივე ღვთაებრივი ქვეყანა, ეს არის იგივე აღთქმული ქვეყანა, მას აქვს აი ამ მომენტში მინიჭებული ღმერთის ინფორმაციული წყაროს. და აი ამის წილს, ვინაიდან წილ, თი არის მეგულად წილი მარგალურად. აი ამის წილ ინფორმაციას არასრულს, არასრულს. ამ ღვთაებრივი ინფორმაციის წილ ინფორმაციას გეუბნებიო მე შენ. ანუ ასწავლიან იგი. გამიგეთ? და დღესაც კი, როდესაც არ მარტო ბავშვი, არამედ უფროსი ასაკის ადამიანს როცა იტყვიან, რომ არის ის მას, სადა ის ინფორმაცია, მაშინ იტყვიან ასე რაღაც, მას აიიდან უნდა დაუცხო ყველაფერი. გამიგეთ? ამ ნულიდან, პირველი საწყისიდან და ეს პირველი საწყისი სახელმწიფოც, ღვთაებრივი ქვეყანაც, აღთქმული ქვეყანა და ყველა ინფორმაცია იდო აი ამ ღვთაებრივ სიტყვებში, იმაში თქვია ქვეყანაში, რომელ ქვეყანაზეც საუბრობდნენ იმ დროს ქრისტეს, ბოდიში, ბაბილონის ქოდურის დასლამდეც და სწორედ იმ ინფორმაციის წილს გეუბნებით და მე თქვენ აი ამ აიათებით. ხოლო ის, ვისაც კი ზეპირად იცოდა და დიდი რანგის მამები ისლამში ასე იგულისხმება, რომელიც გადმოსცემენ ამ ინფორმაციას, ვქვიათ აიათოლები. ეს ისედაც ვიცით. ეს არის იგივე დღევანდელი სიტყვა თვალი. ანუ ღმერთის თვალი. და ბუნებრივია, აი ეს რო გაგეგოდა, რო წაგეკითხა და სხვისთვისაც რო გადაგეცა, ჭირდებოდა რა თქმა უნდა ღვთიური თვალი, ანუ მესამე თვალი, რასაც ვეძახით, და სწორედ ამის შემეცნების შემდეგ იწყებოდა სწავლება. აი ამ აიათი, აიათი, გამიგეთ როგორ არის საქმე? მაგრამ ვინაიდან მე აიათოლი გამახსენდა, ბარეღამ გავიხსენოთ ახლა კიდე მეორე სამყარო, რომელსაც ქრისტიანულ სამყაროს გამოეყო, ასე ვთქვათ, მართლმადიდებლის განშტოება არის, რომელსაც ვეძახით ჩვენ კათოლიკებს. პირდაპირ დავწერეთ ახლა. ყოველგვარი მანიპულაციის გარეშე ეს არის თოლ. აი ისევ ეს კა მარგალურად ლაზის ენაზე, ქრისტეს ენაზე, იმ ენაზე, სადაც ბაბილონის გოდლამდე დაშლამდე საუბრობდა ხალხი, იმ ენაზე კა ნიშნავს ერთადერთს, ერთს, მაგრამ ეს ერთადერთი თვალი, რომელიც მივეცი ჩვენ კათოლიკებს, გაიყვნენ მე თავის იმაზე, ჩქვაზე, ყველა თავის ჩქვაზე, ვინაიდან ბაბილონის გოდლის დასის შემდეგ წერია აშკარად შავი თეთრზე, ამის შემდეგ ყველა
დაიფანდა ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში და ყველამ თავთავი წილი წაიღო, რა თქმა უნდა, იმ თლიანი სურულისა, რომელიც მანამდე არსებობდა, იმ თლიანი ენისა და ყველამ თავთავი წილი. მეთი გაიჩინა თავი ჭკუაზე გადაწერეს, გადმოწერეს შემდეგ, ხო? მოდით ახლა ბარეღამ ვინაიღან ეს კათოლიკე გამახსენდა. გავარკვიოთ კიდე ჩვენ ღვთაებრივი ჭეშმარიტება. რომელში არის უფრო სიზუსტე და რომელშია ჭეშმარიტება. და მოდი ასეთ ხერხს გავიხსენებ, მე ბარეღამ ცხონებულ მირიანი ქართული გამახსენე ფსევდონიმია, ნუზა ლატარია ცხოვრებაში, რომელიც უკვე გარდაცვლილია. მას ჰქონდა ასეთი მიგნება. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ასეთი განსხვავება. უცებ თვალში რაც მოსახვედრია, ხო? ჩვენ ვიცოდეთ პირჯვარს მარჯვნიდან მარცხნივ და კათოლიკები იცოდნენ მარცხნიდან მარჯვნივ. თუ ასე. და მას თავის წიგში აქვს ასეთი მონახაზის გაკეთებული. აი ახლა რომ დავიწყოთ პირჯვრის წერა, ჩვენ მივიღეთ აი ამ ფორმას. ხო ასე? აი მე რომ დავდგენ, ხდება იგივე მონახაზით, ხდება ასეთი რაღაც ნახარ ფორმა, ხო? ეხლა აქ უნდა ცოტა ფილოსოფიული ჩართვა, იმიტომ რომ რაც ხის ძირში არის ფესვები, კაბალისტები და სხვადასხვა ის საიდუმლო მეცნიერების რანგის ხალხი ყველაფერს უყურებდა თავდაპირა. ანუ რაც ფესვები არის, ზემოთ არის იგივე ტოტები კიდე, ხო? პრინციპში. ანუ ეს უნდა ამოვაყირავოთ ახლა ჩვენ. ახლა მე გადავაყირავე აი ამ ნახას და გამომივა აი ეს ნახას, რომელიც დღეს არის, რომელიც ითვლება არაბულ ციფრად და ეს არის 4-იანი. ეს არის 4. ყორება. მაგრამ ამას არ აქვს ნაციონალობა, მითუმეტეს რომ ამას არაბულს ეძახიან ციფრებს, ხო? მაგრამ ეს მხოლოდ ხომ ჩვენ მართლმადიდებლებმა ვიცით სწორედ ასე პიჯურის წერა. ხო მასე? და ეს არის დოგმა, რომელიც აი ამ პრინციპით გადავისახელით ჩვენ პიჯვარი და ეს არის დოგმა ქცეული, რომელიც საიდუმლოებაში ვიდო ეს. გამიგეთ? აი ეს მიგნება გაკეთა ნურზა ლატარია ცხონებულმა, რომელიც ახლა ავტომატურად გამახსენდა და მე რითი დამტკიცება მინდა, რომ კათოლიკებს არ აქვს ის ჭეშმარიტი ინფორმაცია, ეს გვაქვს მართლმადიდებლებს მარტო აი ამ იმის შეხედულებით, აი ამ ლიტურგიის შესრულებით, აი პირჯვრის წერით, მარჯვნიდან მარცხნივ. და წერითაც ჩვენ მარჯვნიდან მარცხნივ წერ და რა მარცხნიდან მარჯვნივ. და ესე იგი, შემდეგი ეს არის ალახი. ანუ ღმერთი მუსულმანურ ენაზე, ხო? ეს მე ბევრჯერ მქონდა ნაშრომშიც დაწერილი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ეს ნიშნავს პირდაპირ ისევ აი ამ ენაზე ნიშნავს აღმოსავლეთს, რაც ორჯერ ამტკიცებს, როგორც ოთხია ისე, რომ ყოველი მუსულმანი ვალდებულია, კი არა, ეს ასეთი წესია დაგეგმილი, რომ როცა მზის ამოსასრულ მხარეს, ანუ აღმოსავლეთს უყურებს და ლოცულობს. ის არ უყურებს არ სამხრეთს, ან დასავლეთს, ან ჩრდილოეთს, ან კონკრეტულად უყურებს აღმოსავლეთს. და ეს აღმოსავლეთი მარგალური ენის, აი ამის ინფორმაციით, აი იას ინფორმაციით, კოლხური ენის ინფორმაციით, ლაზის ენის ინფორმაციით, ქრისტეს პირველი ენის, ძირძველი ენის, თავის პირადი ენის ინფორმაციით არის აღმოსავლეთი. და ის აგრევე ნიშნავს, ეხლა ნახეთ შიდა პოლიტიკა, სიტყვის შექმნის პოლიტიკა როგორ არის. უკუ კითხვით ბატონებო, ეს ნიშნავს ხალა, ანუ იგივე შობა და ანაგრამული პრინციპი არის ახალი. ანუ ახალი, ხო? აი ქართულში როგორ გადმოვა, იგი უნდა დავუმატოთ, ხო? ანუ რა არის? აღმოსავლეთია, მზის ამომავალი წერტილი არის, რაზდას მიდის ლოცვა,
Ankara şoba. Rakonda ovli dris. Ovli dris amosla. Mesela ovli ahali dris dabadeba, ovli ahali sisotsmis dabadeba. Aris tu ara, aris bat. Hadi aris ahali sifaro gomun. Ahali tsxoroba itsqeba. Mere. Uaps aseti rampi. Alas. Am gmets. Aqs 99 sahil sinonimi. 99 tuen tsarmoidgen. 99 sahil sinonimi. Nu erti ari magalitad ar rab, romelis gmets nishnavs, ar raman madliers nishnavs, al khai tsotskhas nishnavs. Al ahad nişanımız etades daha ses şimdi ki otmuzdas kâmedi sahile. Çünkü armeli de mire vince ama falas daima soru armutmam soru işi tuleba rahatsız tuvarstı bir dedi rengiz morçunun da rahatsız rengiyle bas aynı şeyim bu kargan mahsus. Magam ha da otmuzdas kâmedi asi et firuakli işte. Sadece imajıyla bunu ruh Allah ya ana garamula. Ama eti esaris formeti esaris eti de esaris ozdat sami o ozdat sami ki ormuzda kudur o diye ormuzda şuydu gibi adam ormuzda şuydu ormuzda şuydu yana gram bu es arar yot ormuzda sami di maş rastunda miguan iş ne bdes rastunda miguan iş ne bdes işte o ormuzda sami di sahili miyancas mas sinonim sahne simaş yer o ayam Min devro bidan gamudire da aga araferi ben manipulatsiya ubrod gavsheni shetli ubrod tkvi pirvel enaze saidanats zarmoishva es qurani saidanats zarmoishva ivriti da hebrauli samparo romeli tsina videoebshi mas avkenda slavuli samparo da ase shende da ase shende kidev ambob me damqals qolaferi da vatsotskhleb im pirvel enaze romotas et pirovani ipo teli msoplio teli dedamitsa katsoblio Esmet sinat kide davet ediyordu ki dev ki onu bit ay batonu bu otmuz da çıkaran dedi ayam ayam mod gimiş en azı ayyati ayam cili en azı voronti ama gömerti ay otmuz da çıkaran dedi meyate egaris İslami Yanbaşı rats nişans arabul nişansı en azı nişans morçilebas nizmas sakutari tavisa gmerti sadmi nu alahi sadmi magram es aris qualaze akhalgazdeli religiya es mobits kara qualaze amis shemdeg katsoglebas arape ar sheukuni ay ak damtavda esegi ama zaten bu dedi problemi misal sebebi binaydan dres როგორც ბოლო ჟამი, სწორედაც რომ ქრისტიანსა და მუსულმანს სამყაროს შორის იქნებოდა გასარჩევი და გასარკვევი რაღაცა. გამიგეთ? და სწორედ ამიტომ ხდება რეალურად კიდე, რომ დღეს მუსულმანური სამყარო და ქრისტიანული სამყარო უკვე დაპირისპირებული არიან, უკვე ძალის მიერაც. ეს დედამიწის ბევრ ადგილას ხდება. მაგრამ ისიც რა არის საინტერესო? რატო ქრია İslamist წარმომადგენელს მუსულმან. საინტერესოა, ხო? კათოლიკებს კათოლიკები ქვია, ქრისტიანებს ქრისტეს მიმდევართ ქრისტიანები ქვია. ისლამის მიმდევარებს კიდე მუსულმანი ქვია. მოდი ახლა პირდაპირ გავჭერთ ეს პანჯარა და ნახოთ მუსულმანი. Mu aris ra პირველ ენაზე სული არ გადავიყვან მე ვინაიდან შური არის მაგრამ შევიშვათ ახლა მაგას ასედაც ჩანს და ეს არის მან აი ეს მანი სული ვიცი რა არის ნუ რა რაც არის ხო მუ არის მარგალო მან არის ასო თარულანბანში იგივე მე-13 ასო ასო მანი რომელიც არის იგივე ქრისტეს სიმბოლო მე-13 რომელიც მსოფლიოში ბევრ სახელმწიფოში აკრძალულია 13 ნომერიც კი თავი ჯუბის ორისა და გამა
ეს შეიძლება ასე დავწეროთ. რასულის პატრონი. გამიგეთ? რასულის პატრონი. კაცი ქრისტე. და ეს ერთი განმარტება. მაგრამ მეორე ეს არის შემოკლებული ფორმა და ვაგრძელებთ იმას, ანუ უბრუნოთ პირველ სახეს. მუმა, სული და მანი. მუმა ეს არის მამა, ეს არის სული, ეს არის ქრისტე. ეხლა ჩემი აქ იმის ფონის დადება არ არის საჭირო, მეგონი თქვენ თავად მიხვდებით, ხო, რასაც არის საჭირო. აი, რაც ვიუნება ეს იყო. რომელიც არის მუჰამედზე ინფორმაცია. ეხლა მუჰამედზე კიდე ძალიან დიდი თემა არის, ბატონებო, მეგობრებო, ეხლა ეს დაშალო ყურანის თემა საერთოდ აგვიქნება, რა ქვია, ორთვიანი ვიდეო ლექციები. ამიტომ ისა ვცდილობ, რომ რამენაირად მოკლედ ის ვისაუბრო. მუჰამედი გარდაიცვალა ქალაქ მედინაში. ქალაქ მედინაში. აი ბატონო, დავწერო და აკიდე, არ არის პრობლემა. რას ნიშნავს ქალაქი მედინა? მაგრამ ის დამენს ამ ქალაქს დაიკარგა. საინტერესოა ეს მე, ეს უფრო მე დარქმეულს გავს ეს სიტყვა, ვინეიდან? ეს არის დაიკარგა და იუა. აი მედინა მარგალურად არის ბატონებო, დაიკარგა და იუა. ეხლა კიდევ უმთავრეს ცეთ სალამ ალეი კუმ. ეს არის ძალიან გასაიდუმლოებული ინფორმაცია, ნუ პრინციპში, მაგრამ ეს არის კონკრეტულად გასაიდუმლოებული, თვითონ სიტყვაში იშიფრებოდა ყველაფერი დანარჩენ და ჩამოწერო, მაგრამ ეს არის სერიოზული რა, რომელსაც მე ახლა მე ნაშრომებშიც კიდე მქონდა, ვისაც წაკითხული, ვისაც არ არის წაკითხული, გამო ალბათ წიგნი ღმერთის მარბიზან და ყველა წაიკითხავს, მაგრამ მე ხა მარტივად უცე ბახშნი იმ პრინციპით, რომ სიტყვების სხვადასხვა გასაიდუმლოების ხერხები არსებობს, ასე ანაგრამული არის უკუკითხვითი და შეკვეცითი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არის უკუკითხვით პრინციპი დაწერილი. ეს არის ანუ გარდასახვა ქვია მას, ანუ გარდაცვალება, ანუ გარდასახვა, როგორც ჩოთა რუსთაველი ამბობდა, ზე გარდმო არსნის სულით არის გარდი, გარდმო ინფორმაცია, ის უბრალოდ ასე ხდება. ალეი არის, ეს არის ანაგრამა ე ლ ი ა და ეს არის უ აი ეს არის უკვე შეკვეცილი ფორმა სიტყვის. ესე იგი, ეხლა გადმოვიტანოთ ეს, ეს არის მარგალური ენით, რა თქმა უნდა, იმპირული ენით, აიას ენაზე. ეხლა გადმოგიტანოთ დღევანდელ ქართულ ენაზე, რომ დავიგოთ ყველა მეტად, ხო? ეს არის ბატონებო, მალე ელია მოვა. მალე ელია მოვა. ესე იგი, ისინი გამარჯობას ეუბნებიან საიდუმლო ენით რაღაცას, მაგრამ სინამდვილეში ამ ენაში დევს ის ინფორმაცია, რაც მარგალური ენით, ანუ ლაზის, ლაზარეს ენაზე, იმ ენაზე, რომელსაც ქრისტე აღადგენს, ქვია ინფორმაცია და ზაცის მალე ელია მოვა. ხედავ? მაგრამ როდესაც მუსულმანები ერთმანეთზე სალმებია, მათ სჭირდება დასტური, ბუნებრივია, ხო, ისე როგორც ჩვენ, ჩვენ ვამბობთ გამარჯობა, ანუ გამარჯვებას ვეუბნებით ერთმანეთს და ის პასუხობს, მოპასუხე, გაგიმარჯოს, ანუ ის მიმტკიცებს. ისევე როგორც არის ქრისტეს აღდგომაზე, მაგალითად ქრისტე აღდგა, ვეუბნებით ჩვენ შემთხვევებს და ის პასუხობს, პასუხობს როგორ? ჭეშმარიტად ქრისტე აღდგა. ანუ ვიდასტურებს, ხო? ვიდასტურებს. ეხლა ნახეთ ამათთან როგორ არის. ალეიკუმ სალამ. სალამ ალეიკუმ.
Asukops is dasturat aleikum salam. Rario, isem garmoçatekoa. Taman upasuka. Elia mova omali. Mali Elia mova o. Kamarjuba eure. İse unuma gagi marjosu. Anu Kristiyan gavrotkoa. Çeşmari tadu. İsu dasturat. Elia mova omali. Kibaton. Elia mova omali o. Այս ախլա ես ված սղարա ինպորմացիա, սակրով ինպորմացիա սուտկան դա մոմոալի վիդիով դավուտմոցիտ, չյան պոլազի ասկլատ սայնտերեսով պերսոնաժերս Մարիան Խտիշոպասը դա հավարանգելոս Գաբրիելս Հոմելից Ջիբրայելը Մոսի� Oh,